Patriarhis axsaq trebisadmi mizgnili sazeimo ghtismsakhureba sakartveloshi mokmet qvela tadzarshi sazeimo daqinishneba. Ghtismsakhureba dilis 10 saatse daiqo. Ukrainashi mimdinare saumari mokmedebebis gamo sapatriarkhos gantskhadebis mikhedvit tsel sayubileo ghonisdzebebi shezghuduli raodenobit chatardeba. Makalashkhia imqopeba samebis sakatedro tadzarshi sadats sazeimo ghtismsakhureba ukve 2 saatia mimdinareobs. Maka mogesalmebit dakismet. Mariam, samebi sakatedro tadzarshi dghes dilidan ikribeba mrevli imistvis rom Ilia Meores es dghe miulotsos. Dghes sakartvelostvis ert-erti mnishnelovani tarikhia Ilia Meores axsaghtrebidan 45 tseli shesrulda. 1977 tslis 25 dekembers Sionshi gamartul saeklesio okrebaze 44 tslis asakshi Ilia Meore paruli kenchisxrit ertkhmat patriarka dairchies. Amave tslis 25 dekembers ki shedga misi intronizatsia mtskhetashi Sovietis საკადეტრო ტაძარში. Განსაკუთრებით რთული აღმოჩნდა პატრიარქობის პირველი წლები გამომდინარე იქიდან, რომ ილია მეორეს ერგო ძალიან რთული მემკვიდრეობა. Მაშინ, როდესაც საბჭოთა კავშირის მიერ დახურული იყო ეკლესია მონასტრები და მრევლი თითქმის ეკლესიებს აღარ ყავდა. Გამომდინარე აქედან ილია მეორეს მოუწია ძალიან ბევრი შრომა და ღვაწლი იმისთვის, რომ მრევლი ტაძრებისკენ შემოებრუნებინათ. Მეცნობისთვის გეტყვით, რომ მაშინ, როდესაც ილია მეორე პატრიარქი გახდა, 15-მდე ეპარქია და 30-მდე მოქმედი ტაძარი არსებობდა. Დღეს მონაცემებით კი 50-მდე ეპარქია და 2000-ზე მეტი ეკლესია მონასტერი არსებობს საქართველოში. ილია მეორის ღვაწლს უკავშირდება არაერთი დამსახურება. ილია მეორის პატრიარქობის დროს ითარგმნა ქართულ ენაზე ბიბლია, არაერთი საგანმანათლებლო და სამეცნიერო ნაშრომის ავტორია. პატრიარქი ასევე მას დაწერილი აქვს 20-ზე მეტი ხატი და მათ შორის განსაკუთრებულია ყოვლადწმინდა სამება. ილია მეორის ღვაწლიდან ეს არის მცირე ჩამონათვალი, რაზეც მე ახლა ვისაუბრე. Ასევე მის სახელს უკავშირდება ავტოკეფალიის აღდგენა. Ეს არის მცირე ჩამონათვალი, რაზეც ვისაუბრე მისი დამსახურებიდან. Დილიდან, როგორც ჩვენ აღნიშნე, მიმდინარეობს ყველა მოქმედ ტაძარში საზეიმო მსახურება. Ჩვენ ახლა ვიმყოფებით სამების საკათედრო ტაძარში, სადაც საზეიმო მსახურებას აღავლენს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის მოსაყდრე მეუფე შიო წმინდა სინოდის წევრებთან ერთად. Აქ ცოტა ხნის წინ მოვიდა საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე იმისათვის, რომ პატრიარქს მიულოცოს დღევანდელი დღე. Წერვის დასრულების შემდეგ ტაძარში შეკრებილ მრევლს გადაგებით მიმართავს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის მოსაყდრე მეუფე შიო. Să vis uțmindes obas da unetare obas. Axsaghdrebis 45 წელს ძალიან დიდი თარიღია, ძალიან მნიშვნელოვანი თარიღია. 45 წლის განმავლობაში უწმინდესმა ძალიან ბევრი შეძლო. Დახურული ეკლესია მონასტრები გაიხსნა, უამრავი სასულიერო პირი ეკურთხა და რამოთვლის მის სიკეთეებს ამ წლების განმავლობაში. Ის ნამდვილად არის მწყემსი, კეთილი და უხდი ძალიან დიდ მადლობას მის უწმინდესობას. Ჩვენი უწმინდესი არის ჩვენი ერის მამა მთავარი, სულიერი მამა და ძალიან დიდი შრომა აქვს ჩადებული თავისი ახალგაზრდობიდან. მოგხედა ჩვენ და მთელი ერი ფაქტიურად ეკლესიაში შემოიყვანა. გაგვიძლიერო სოფალმა ჩვენი პატრიარქე, ეს დიდებული ადამიანი აღორძინა ჩვენი სულიერება, ჩვენი ქრისტიანობა, დღეგრძელობა, მზეგრძელობა, ჯანმრთელობა და კარგად ყოფნა უსურო ჩვენს პატრიარქს. Ukrainaში და მსოფლიოში მიმდინარე მოვლენების გამო პატრიარქის გადაწყვეტილებით ეს დღე პომპეზურად არ აღინიშნება. Მე როგორც უკვე გითხარით, სამების საკათედრო ტაძარში სწორედ ამ წუთებში მიმდინარეობს საზეიმო ლიტურგია. Წირვის დასრულების შემდეგ კი ტაძარში შეკრებილ მრევლს პატრიარქისგან სიმბოლური საჩუქრები ჯვრები გადაეცემათ. Მადლობა, პირდაპირ ეთერში მაკალაშხია საუბრობდა.